ეს არის დღის არხი რადიო იმედზე დავით მაგლაფერიძესთან ერთად. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. გამおგესალმებით, მადლობა რომ გვისმენთ და გვიყურებთ პლატფორმებზე IMD G-მა, Evideo G, ასევე Max TV-ის, 53 არხზე და Radio IMD-ის Facebook გვერდზე. ამ სტუდიაში ჩვენ ხშირად ვისაუბრiamo მოსავლეზე მორგებული სასწავლო გეგმის შექმნაზე, მოსალთა საჭიროებებისა და ინტერესების გათვალისწინებაზე, ასევე ხარისხიან სასწავლო პროცესზე, როგორ შეიძლება მისი უზრუნველყოფა და ზოგადად საგამართლებლო სერვისები, როგორი უნდა იყოს და ამ თემებზე საუბარს ვაგრძელებთ ჩვენ სტუმართან ერთად, შემოგვიერთა ნუგზარ ყენია ენ კე სკოლალიცეუმის დამფუძნებელი და დირექტორი, მოგესალმებით ბატონ უგზარ, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. აა საკითხები, რომელსაც დღეს შეეხებით, ვფიქრობ აქტუალურია და საინტერესოა. მოდით დავიწყოთ თქვენი სკოლალიცეუმის მაგალითზე 30 წლისannma არსებობა ამ სკოლალიცეუმის. რა განახართო პირველესად და რით არის ის განსხვავებული, ვთქვათ, თუნდაც აჯარო სკოლებისგან. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც თქვენ გძანეთ, სკოლას აქვს 30-წლიანი პრეისტორია. უპირველესად მოკლედ გეტყვით, დაფუნძა წმინდანინო სახელობის 47-ე სკოლის ბაზაზე. დიახ. 1994 წელს, ხოლო 2006 წლიდან გადავედით დღევანდელ ლოკაციაზე, ეს მდებარეობს ვერის პარკში, კოსტავას ქუჩაზე, ქალაქის ცენტრში. ეს ლოკაცია შეიძლება სპეციალურად, იმიტომ რომ ეს ტერიტორია გამოირჩევა როგორც ეკოლოგიური თვალსაზრისით, ისუ ფავით, ასევე სპორტულ გამოჭანსაღებელი სიტუაციით. აქ მოიხსენებათ არის განლაგებული სულ რაღაცა 300 მეტრის რადიუსში ვერის პარკის ცნობილი კორტები, არის კალატბურტის არენა, არის კრივის Ривис академия არის ჯადრაკის ასახლე, არის მინი ფეხბურთის მოედანი და წრეები მუშაობენ და ასე შემდეგ და თლიანობაში ეს ქმნის ძალიან ისეთ სასიამუნო შედექს, რომელიც აუცილებელია მოსავლის ჰარმონიული განვითარებისთვის, როგორც გონებრივი, ასე ფიზიკური აღზრდისთვის. А хле радше ехeba ჩვენ школას ა მე ახლა ასაკი იმიტომ გავუსვი ხაზი და თქვენც ალბათ რომ ამ პერიოდში რაც თავისთავად განოცდილება შეიძლება შეიქვნა და მატულოს ყოველწლიურად. სკოლას უპირველესი დანიშნულება და აი სამოსავალი წერტილი აქვს ის რომ არისtilde დაຕვირთქიანიtilde კონტიგენტიანი. მე ძალიან მკიცეთ მიმაჩნია რომ კერძო სკოლა მაინც უნდა იყოსtilde დაຕურთიანი რადგანაც ასეთ შემთხვევაში მეტის შესაძლებლობა გეძლევა ბავშვთან ურთიერთობის ინდივიდუალური მიდგომის ფასაზრით ასევე თავისუფალი თავისუფალი აზროვნების ჩამოყალიბებისათვის რაც შესაძლებელს ხდის ინდივიდუალურად მოსავლეებთან ასეთი ფერენცირებადი მიდგომას თირე აუდიტორია ნიშნავს ალბათ საკლასო ოთახში შესაბამისად რაოდენობას მოსწავლეებისთვის. რამდენი ახს დასაშვები რაოდენობა რომ თქვა და სწავლების რა ფორმა გაქვთ? ანუ რით გამოირჩევით ამ ხრივ? დიახ, მე აქვე მინდოდა მე თქვა რასაკვირველია თირე კონტინგენტიენი პირველ ლიგში ნიშნავს რომ თირე კლასები არის დაკომპლექტებული. კრეს მაგალიძე გეტყვით ფაქტიურად არის დაახლובებით 10-12 ბავში არის მოსწავლე რაც შესაძლებელს ხის ყოველდღიური კონტაქტი ქონდეს ბავშვითან განოჯახება ყოველდღიური შემოწმება სწოდნისა და ასევე აქვე ვიტყვი რომ ჩვენთან მექვს პირველი მეექვსე კლასის ჩატვლის არის ასეთ ეგრეთ წოდებული განხანძლებული სექტორი სადაც ხდება გაკვეთილების შესწავლა ზედა კლასებში რა თქმა უნდა არის პრეცედენტი, როდესაც მოსავლე თქვა არასრულებსაშინაო დავალებას, ასეთი პრიнциპია დანერგილი, რომ მოსავლე რჩება, აა, სწავლობს ამ თუ იმ გაკვეთილს, აბარებს შესაბამის სპეციალისტს და ამის შემდეგ ტოებს სკოლის ტერიტორიას. თქვენ აღნიშნეთ ადგილნደბარობის ნიშნულობა. საინტერესოა, თქვათ, ზოგადად ગარემო, როგორი არის მოწყობილი მოსწავლეებისთვის, რომლებიც ამ სკოლა ლიცეუმში სწავლობენ, თავად შიგნით რით არის ის გამორჩეული, რომ აღიხსნათ. ო პირველ რიგში ასერ გლობალურად rawValueთ ძილოფრო იყო კონკურენტუნარიანი ხომ? უნდა აჯობოს სხვა სკოლას, იგივე საჯაროც, თუნდაც იქენ შენს კოლეგებს, კოლეგიალურ სკოლებს, იგივე ინფრასტრუქტურით, იგივე გამავეჯით, იგივე გარემოთი. აი ხაზგასასმელია რომ ჩვენთან არის ojachuri garemo aseti tbilisi garemo da akidan gamomdinare is globaluri problema romelits ekhla bolovtslebshi zalyan tavichina a es bulingis problema mogekhsenebat aris nuland de faktivrat daqvarili chven tsridan tslandebas statistikas vatsarmoeb da ramdenatats gasaotsari arunda iqos ai davdivart nulze ერთერთი ეს პრევენციული საქმიანობაც და მუშაობაც მემძინაროს, მაგრამ სხვა მხრივ მოიხსენებათ რომ კერძო სკოლას აქვს ყავს თავისი კონტინგენტი, საჯარო სკოლას ყავს თავისი კონტინგენტი. აი ეს კერძო სკოლის კონტინგენტი მაინც გამოირჩევა სწავლაზე და დისციპლინაზე ორიენტირებული მოსწავლეებით. აქედან გამომდინარე ნაკლებია ეს რისკები და რასაკვირველია, როდესაც სკოლა არის განლაგებული ერთ სივრცეში, ამ საკლასო ოთახებიდან გამოდიან და უშუალოდ იგივე უფროსკლასელები და მამწროკლასელები ერთმანეთთან მეგობრობენ, აი სასწავლო პროცესშივე და გარდა ამისა, რასაკვირველია, არის კლასგარეშე და სკოლისგარეშე საქმიანობა, მუშაობა, რაც გამოიხატება იგივე ექსკურსიებში, იგივე ესეთ თემატურსვლელობებში. ზამთარში ჩვენ გვაქვს ბაკურიანის ტური, არდადეგებზე მიგყვავს და სულ სხვა ატმოსფეროში ურთიერთობენ ეს მოსავლეები ერთმანეთთან და აქიდან გამომდინარე, ოდესაც ამთავრებენ, აი ძალიან ესეთი მეგობრული და ის ურთიერთობა უნარჩუნდებათ. პედაგოგებსაც მინდა რომ ვისაუბროთ リット გამოარჩევთ თქვენს კოლეგებს იტარიანისინი განსაკუთრებულები თუ არ ჩავხვდით იმას რომ თავისთავად სპეციფიკა 12 კაციან აუდიტორიასთან მუშაობის აბსოლუტურად განსხვავებულია ვიდრე თქვა 25-დან 30 აბში როცა ეს თქვა კლაში კი ბატონო. მე თავში მოგახსენეთ, რომ გვაქვს უპირველესად დაფუძდა თმინანიノсаხეს 47-ე სკოლის ბაზაზე და მოგეხსენებათ, რომ ეს საჩვენებელი სკოლა იყო, ტრადიციული სკოლა იყო ციტადის ქუჩაზე რომ არის. და ფაქტიურად იმთავითვე და კომპლექსი და იქაური მასშტაბლები. შემდეგ როგად მოведით, გარკვეული ნაწილი راسაკვირიველი გადმოყვა. ამის თქმა მინდა, რომ არიან პროფესიონალები. იტონ დირექციის წევრებიც არიან ყფილი საჯარო სკოლის სპეციალისტები. მე თვითონაც 20 წელი, როგორც მოგახსენეთ, საჯარო სკოლის დირექტორი ვიყავე და ამ პედაგოგებს აქვთ ეს არის ადამიანები, რომლებსაც ხა საქმის კეთება არიციან. ეს არის ის ხალხი, ვინც ვისაც შეეძლო რაღაც, აი, ოდესმე ფეხი აიდგა საბაზრო ეკონომიკამ და აი, ბიზნესებში ჩაერთვენ, წარსულიი წავიდა. დარჩა ის ადამიანები, ვისაც უყარს სკოლა, ვისაც უყარს ბავში და სვანაირი, სხვა დანაირი ცხოვრება ვერ წარმოუდგენიათ. აქედან გამომდინარე, პასუხისგებლობა ძალიან დიდია. პასუხისგებლობა დიდია ertmanetis mimarts ქოლის მემარტ, იმიტომ რომ შენ კიდე ვიმეორე თუ კონკურენტიანი უნარიანი არ ხარ, დღეს ვერ იარსებ, იმიტომ რომ მივხვდათ იმისა რომ ფუფუნება არის მშობლილствуს ასეთი მცირე დატურიანი კლასები, ასეთი პიროვნებები, ასეთი ოჯახური გარემო, ეს ყველაფერი, მაგრამ არ ეძლევა იმის საშუალებას რომ შენ დამოუკიდებლად ისე იარსებო, რომ თუ კონტინგენტი არ მოიკრიფა. აა მოიხსენებათ რომ საჯარო სექტორი სახელმწიფო საკმაოდ გულუხად დააფინანსა პედაგოგების ხელფასები მაქვს შეკეთებაში და შეიძლებაულები ხარ და ვალდებული ხარ დაეწიო ამ კონდიქეტს რა თქმა უნდა, შემთხვევაში შენ მიერ გამოძძილი პედაგოგი, უკვე დაფუძნებული, ერთად მუშაობაში ეს მეთოდიკას შეჩეული, იძულებული ხდება რომ მოძებნოს ამის საჯარო სკოლაში მეტი საფასური სანაცვლოდ. ამიტომ ვალდებული ხარ რომ რაღაცნაირად მიუახლოვდე. ეს ყველაფერი პასუხისგებლობას ზდის იმისაც რომ იყოს აუგეთესო და мотиваცია აი ეს არის. საკმაოდ თულია დღეს ყველა მიმართულებით იყო საუკეთესო და მე თანხმობთ ალბათ ყველას პრობლემაა ოჯახში ვისაც მოზარდები ყავს არის ის როგორ მოვარგოთ მათ და როგორ რაღაცა შევտնათ გარემო უუკეთესი მსურველისთვის ის დავლოს რაღაცნაირად მოძებნოს საკუთარი თავი და შემდგომ უკვე პროფესია. ამ შემთხვევაში რა შეგვიძლია ვთქვათ კონკრეტულ სკოლა ლიცეუმზე როგორ ეხმარებით მოზარდს რომ მან თავისი ადგილი მოძებნოს ასე ვთქვათ გაკა თუ პროფესიული არჩევანი და ძალიან კარგი როდესაც გარემო არის მეგობრული, მაგრამ კიდევ თვქოთ დამატებით რა შესაძლებლობებს თავაზობთ ასეთ მოსწავლეებს და თუ ყავთ გამორჩეული სამაგალითო რასაც ეძახით მოსავლეების სკოლაში. თავისთავად ახლა ჩვენ პრინციპში ძვით 21-ე საუკუნის სრულუფლებიან მოქალაქებს. ყოველდღიური გამოწვევები იძება თემატიკა საკითხები არის ახალ ახალი თუ ამას ფეხი არ აუწვე ჩაიძირები ასე ვქოთ და დაკარგავ იმ ნიშას რომელიც აქამდე გაგაჩნდა ამიტომ აქედან გამომდინარე პირველი საზრუნავი ის რასაც ჩვენ ვაკეთებთ და მე ფაქტიურად არაფერი ჯერ არც მომიყოლია თქვენთვის ეს გასრუტი პროგრამები ეს რა ვიცი უამრავი ეთე აქტივობები ეს ყველაფერი ამფახურება ესე იგი სრულ უფლებენ 21 საუკუნის კონკურენტუნარიანი მოსავლის ადამიანის ჩამოყალიბებას აქედან გამომდინარე ჩვენ ძალიან ხშირი აქტივობები გვაქვს, აი მაგალითად სულ რამდენიმე დღის შემდეგ დაგეგმილი არის თავდაცვის სამინისტროს სამხედრო ბაზაზე э стумроба თავისი დირექციით, თავისი კონტინგენტით, უფროსკლასელები ბუნებრივია, ჩვენ გვაქვს მემორანდუმი random-მე უცხო უმაღლეს სასწავლებელთან გაფორმებული და ცოტა ხნით წინ ვიყავით ევროპის უნივერსიტეტში, ურთიერთანახრომლობის მემორანდუმის ეგიდით, ჩვენი მოსავლეები ყავდნენ ამ პროფესიული თვაცასრisit, გაეწნენ იქაურ გარემოს, იმა იმაც სპეციფიკას აა შემდეგ ა საავიაციო საავიაციო მას უმაღლეს სასწავლებელში ყავდნენ რამდენიმე ხნის წინ და ესეთი გეგმები არის ძალიან ინტენსიური. ეს ყველაფერი ემსახურება პროფესიული თასაზიტი. ჩვენ ვიწვევთ კიდევაც ჩვენ სპეციალისტები ყავდა მოყვანილ, ვინც სწორედ ამ კუთხით მუშაობს და ძალიან საინტერესო საუბარი ჩაატარა მოსავლეებთან ამ კუთხით. და ინტენსიურად გძელდება ეს ურთიერთობები. კუთხურიენები, კომპიუტერი, ტექნოლოგიური, სიახლეები, რომლებიც მათ ასე ჭირდებათ და აინტერესებთ, აი ამ კუთხით როგორ ხარ? დიახ ბატონო, მოგახსენებთ. უცხოენას რაც ეხება, ну, ბუნებრივია პირველი კლასიდან ვიწყებთ, ინგლისურს მეორე კლასიდან არის, რასაკვირველია გაძლიერებული პროგრამით მეორე კლასიდან არის, გერმანული გაძლიერებული პროგრამით და მეხუთე კლასიდან არჩევითი არის იტალიურსა და რუსულში ორი. დიახ. რაც ეხება უცხოენებს. ეხლა ინგლისურის სწავლებას ჩვენ მუშაობთ ინგლის ბუკი এডუਕੇშენის პროგრამით მაკპელანის სახელმძღვანელოებით. უკვე რამდენიმე წელია ინგლისურ ენას ამ მეთოდით ვასწავლით და ეხლა ვაპირებთ მათემატიკის შესწავლასაც და მუშავებულია დღეს უკვე მივიღეთ სახელმძღვანელოები და პილოტირება გვინდა ჩავატაროთ რამდენიმე ხნიანი და ამის შემდეგ უკვე მივიღებთ კონკრეტულ გადაწყვეტილებას. эхრა უცხოენები რამდენად აუძილებელია მე მგონი სადაო არაფერი არის განსაკუთრებით ინგლისური ეს ძალიან კარგად ისმის შობლებსაც ეს ძალიან კარგად ისმის მოსავლეებსაც და ფაქტიურად თქვენ წარმოედგინეთ რომ მე ხუთე მეექვსე კლასელები ფაქტიურად საუბრობენ უკვე ინგლისურენაზე ერთმანეთს შეუძლიათ ისაუბრონ, აა უყურონ ფილმებს. ჩვენთან ყოველ ყოლა კლასი არის მონიტორი დიდი დემონტაჟებული, სადაც საგაკვეთილო პროცესი სწორედ ამ მეთოდით მიმდინარეობს, სმენითი კულტურის გამარაშავებაში და დაახამიმართულებით. თავავა გეკგმებსეც გითხარით და დაასრულოთ საუბარი. ხო საუბრობ ყველა გგმები აი თავში ვახსენე რომ ჩვენ ყოველდღიურად ესეთი მოძილები ვართ რა იმიტომ რომ ყოველდღე რაღაც ახალ ახალი გამოწვევებია амитом ჩვენთან მუშაობს ეგრეთ წოდებული ლაბორატორია რომელიც ამ პრობლემებზე არის გამახვილებული ამ პრობლემებზე აქვს გამახვილებული ყურადღება და რაც რაც აუძილებობა მოითხოვს არის თვალსაჩინო რომ უფრო გაუნჯობესდეს თვითოს სწავლას სწავლების ხარისხი აქ პირველი არის სოდნის მიცემის ხარიში სხვა შემთხვევა და სხვა ის გამორიცხულია, იმიტომ რომ არავინ არ გააჩენებს მოსწავლეს შესკოლაში თუ ამას ვერ აკეთებს. რასაკვირველია, დისციპლინას თავისი ადგილი აქვს, რასაკვირველია ამ კლასგარე შემოშაობას და ურთიერთობებს თავის ადგილი აქვს. ასევე ინფრასტრუქტურა საკოლაფერი კარგია, მაგრამ ამასავალი ცენტრი მეინც არის სოდნის ხარიში. აი ამის gaunjobesebaze არის ძალიან გამახვილებული ყურადღება ახლა ეს მუშა მდგომარეობაში ეს ურთიერთდასწრებები ერთმანეთთან განხილვების შემდგომ ამ მასალების შენიშვნების მიცემა შემდგომ განმეორებითი დააკვირვება კიდევ და აი ეს ფორმები არის ძირითადად კეთილი. წარმატებები მინდა გისურვოთ. შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს რომ პირდაპირ ეთერში გვესაუბრებოდა NK სკოლალისეუმის დამფუძნებელი და დირექტორი ნუგზარ ყენია. მადლობა უთხრათ მაყურებელს და მსმენელს თავისი დათმობილი ყურადღებისთვის და დროისთვის.